პირველი სიტყვები. გარეული ფრინველები. არწივი. არწივი. გარეული იხვი. გარეული იხვი. კოდალა. კოდალა. ბეღურა. ბეღურა. კოლიბრი. კოლიბრი. მერცხალი. მერცხალი. კაჭკაჭი. კაჭკაჭი. წუკანი. წუკანი. გედი. გედი. ბუ. ბუ. ყვავი. ყვავი. წრედი. წრედი. ფლამინგო. ფლამინგო. ვარხვი. ვარხვი. ცოლია. ცოლია. სირაქლემა. სირაქლემა.
გარეული შაშვი შაშვი წყერი წყერი თუთიყუში თუთიყუში მიმინო მიმინო შევარდენი შევარდენი ხოხობი ხოხობი ოფოფი ოფოფი ფარშევანგი ფარშევანგი პინგვინი პინგვინი გავიწყდეს გამოიწერეთ პატარა ჟირაფის არხი